გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და back to campus-ი გვაქვს დღეს. დავბრუნდეთ საუნივერსიტეტო პერიოდში და ძალიან გემრიელი და პოზიტიური დღეები გავიხსენოთ. აბა ვნახოთ რა ჩავიცვათ თითო დატრიალებიდან, რა თქმა უნდა, თითო-თითო რამ დავტოვოთ. 1 2 3 4 5 დაალაიქე, რა თქმა უნდა, გამომიწერე და წავიდა. რა მაგარი ფრჩხილებია, ფრჩხილები დავტოვოთ, დანარჩენი დავატრიალოთ. ძალიან მომეწონა, მქონდა მაგ და გვარი შილაკი მაგ დროისთვის, დაგრძელება მქონდა უფრო სწორედ და ძალიან მიყვარდა. აი ესეთი თეთრი პულოვერი მქონდა, მომწონდა ძალიან. ვნახოთ აბა კიდე რა მქონდა. ესეთი შლაქსი ცოტა დაბლა ჩაშვებული ჯინსები მქონდა. აი ესეთი ლუქი მიყვარდა ძალიან და სხვათა შორის ყოველ დღე ვცდილობდი რაღაცა განსხვავებული ჩამეცვა სკოლაში და უკვე ბოლოს როცა სკოლას ვამთავრებდი და უნივერსიტეტში ხო საერთოდ, აი ძალიან ვცდილობდი რომ ესე განსხვავებულად მეცვას რაღაც რუღაცები და ეხლა დავფიქრდი რა დავტოვო, ჩანთა თუ თმა. ჩემი ფერის თმა სადღაც აი ამ ფერთან შეეხამება, მაგრამ ჩანთა მქონდა უფრო ასეთი, ჩანთა დავტოვოთ, თმა არა. აბა ეხლა ვნახოთ თმა რა კაი იყოს ეგ, იმიტომ რომ ძირითადად უფრო სწორ თმას ვატარებდი, ვისწორებდი ხოლმე ყოველ დილით და რა ვიცი, აი ეს ლუქი მე ძალიან მომწონს პირადად, სასწავლებელში წასასვლელად ზუსტად ძალიან შეესაბამება მე მგონი. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი, ძალიან მინდა რომ ვნახოთ რა მოგვივა კიდე, მოდი ვიაქტიუროთ და ერთად შევხედოთ დროებით.